საკითხავოდ გადამარჩინოთ, მინდა წიწო. ისი მეშინია სიკვდილი. არ მინდა სიკვდილი. ძუძუ სკიბო ნელ-ნელა ანადგურებს საბრალო თინას. სიმსივნე იზრდება და უკვე ყელისკენ მიიწევს. მას სუნთქვაც კი უჭირს. სხეულზე აქვს ჟირქოვანი ჭრილობები, ხოლო იღნიების ქვეშ და წელზე ახალი სიმსივნეები ჩნდება. ყველაფერი ჩვეულებრივი ცხიმგროვით დაიწყო, რომელიც ერთ დღეს ვულკანივით გასკდა და გიგანტურ სიმსივნედ გადაიქცა. თინას მდგომარეობა დღითიდღე უარესდება. მას არ აქვს ფული ჩვეულებრივი ხსნარისთვისაც კი, რომლითაც ჭრილობებს დაიმუშავებს, ხოლო ინფექციის რისკი სულ უფრო იზრდება. პატარა, ცივ ოთახში გათბობა არ არის. ფანჯარა გატეხილია. საკვები კი უკვე ერთი კვირაა აღარ არის. მკურნალობისთვის ფული არ ჰქონდა და იძულებული გახდა სახლი გაეყიდა. სასწრაფოდ საჭიროა ოპერაცია. ჩვენ თქვენი დახმარება გვჭირდება. მედიკამენტები, საკვები, ეტლი, გამათბობელი, ჰიგიენის საშუალებები, გამოკვლევები და მკურნალობა. ერთმა კეთილმა გულმა შესაძლოა მთელი სიცოცხლე გადაარჩინოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.